შეეხება ბატონ მიხეილ სააკაშვილს, თქვენ მართლაც მთელ ევროპაში და მთელ მსოფლიოში კერპი ხართ. ის საქმე, რომელიც ამ ადამიანმა გააკეთა, ნამდვილად უპრეცედენტოა. ამერიკის შეერთებული შტატები უნდა ამაყობდეს, რომ ასეთი პარტნიორები ჰყავს. ნომერ პირველი რეფორმატორი მსოფლიოში ბოლო 5 წლის განმავლობაში. ეს მსოფლიო ბანკის მონაცემებია. ნომერ პირველი მებრძოლი კორუფციის წინააღმდეგ მსოფლიოში Transparency International-ის თანახმად ეს ძალიან მაგარია. ასევე მსოფლიო ბანკის თანახმად საქართველო ნომერ პირველი ქვეყანაა ცენტრალურ და აღმოსავლეთ ევროპაში ბიზნესის ადვილად კეთების კუთხით და რაც ოდნავ მაღელვებს, ნომერ მეორე უსაფრთხო ქვეყანაა ევროპაში. მომავალ წელს ამ საკითხშიც იქნება საქართველო ნომერ პირველი. საქართველო ნამდვილად ერთ-ერთი უსაფრთხო ქვეყანაა მსოფლიოში. ეს ყველაფერი ძალიან მოკლე დროში განხორციელდა. ის 7 წელია რაც პრეზიდენტია. ერთი წლის წინ ვიდრე ჩვენ დავმეგობრდებოდით, მე ვკითხულობდი მის შესახებ მხოლოდ იმას, რომ ამ ადამიანმა გასაოცარი საქმე გააკეთა და შეგვეძლო ეს გამოგვეყენებინა. არ მინდა ეს პოლიტიკურად ჟღერდეს, მაგრამ უნდა ვთქვა, ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ მისი გონებრივი სიძლიერე ჩვენს დიდებულ სახელმწიფოში. ახლა მინდა წარმოგიდგინოთ მსოფლიოს ერთ-ერთი უდიდესი ლიდერი, რომელიც უპრეცედენტოა იმით, რაც მან საკუთარი ქვეყნისათვის გააკეთა, პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი. For his President Saakashvili. Thank you.